დაუკავეთ წასულში თაღლითობისათვის ნასამართლები პირი, რომელმაც თავის მფლობელობაში არსებულ კომპანიაში დააყენა ერთ-ერთი ბანკის ტერმინალი. უცხო ქვეყნის მოქალაქეების პლასტიკური ბარათების მონაცემების მართლწინააღმდეგო გამოყენებით უკანონოდ გაანაღდა და 13,000 ლარი მიითვისა, რითაც ბანკს განსაკუთრებით დიდი ოდენობით მატერიალური ზიანი მიაყენა. გამოძიება არაერთგზის ჩადენილ დიდი ოდენობით სხვისი მოძრავი ნივთის ფარულად დაუფლებისა და მართლწინააღმდეგო მისაკუთრების ფაქტზე მიმდინარეობს.